გამარჯობა თქვენ უყურებთ პერსპექტივას, გადაცემას მე კობალიკლიკაძე გაუძღვები. დღეს გთავაზობთ. გვინდა რას ერჩის არასამთავრობო ორგანიზაციებს საქართველოში. ეკა გიგაური არ არის ეტალონი, არ არის საუკეთესო წარმომადგენელი. მიხეილ ბენიძემ ნიკა გვარამიას დაცვაც კი იგადრა, ანუ რეალურად უკადრებელი იგადრა. როგორ გრძელდება უნგრეთის ლიდერის დაპირისპირება არასამთავრობო სექტორის ყველაზე ცნობილ დამფინანსებელთან? ჩვენ იძულებული ვართ დავტოვოთ ქვეყანა, რომელიც ჩვენი სახლია 26 წლის განმავლობაში. რა არის ევროპის ერთ-ერთი წამყვანი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმატების საიდუმლო? ბევრჯერ მithქვამს, კარგ არასამთავრობო ორგანიზაციას სჭირდება ორი რამ: თავმდაბლობა და თავდაჯერებულობა. რას გვაუწყებს გლდანის წარსულზე ბერლინელი ურბანისტი თინათინ გურგენიძე რუბრიკაში შინ უცხოეთში. საქართველოში ამ ბოლო დროს ხშირად ისმის კრიტიკა არასამთავრობო ორგანიზაციების მისამართით. თავისთავად კრიტიკაში შეიძლება ცუდი არაფერი იყოს. საჯარო სივრცეში მყოფმა ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ მათ მიმართ სკეპტიკური დამოკიდებულება იარსებებს. მაგრამ რითი აიხსნება ფაშიზმის ფარველებად არასამთავრობოების მოხსენება და გამონათქვამები, როგორიცაა გრანტი ყლაპია თუ სოროსის ლეკვები. თავაზობ ჩვენს რეპორტაჟს თბილისიდან. ქართული ოცნების ხელისუფლების ბოლოდროინდელი თავდასხმის ორი მთავარი სამიზნე არასამთავრობო სექტორიდან ეკა გიგაური და მიხეილ ბენიძე. ეკა გიგაური არ არის ეტალონი, არ არის საუკეთესო წარმომადგენელი სამოქალაქო საზოგადოების. გიგაურს მოუწოდებდი, რომ დატოვოს ეს სექტორი მან, ან მივიდეს სასამართლოში და პასუხი გასცეს და გოგა ხაინდრავას დააკისრონ, რომ წილისწამება იყო. რომ ის რომ მან დარბევებში მონაწილეობა მიიღო 7 ნოემბრის, ის არ უნდა იყოს საბსექტორის წარმომადგენელი, რამე თუ ძალიან დიდ ზიანს აყენებს საბსექტორს. ახლახან იყო დიდი სკანდალი საქართველოში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელის გარშემო, რომელიც წინა მმართველი პარტიის დროს მაღალ თანამდებობაზე მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჩვენი საზოგადოების გარკვეული ჯგუფები დოკუმენტებზე დაყრდნობით აცხადებენ, რომ ის სავარაუდოდ მონაწილეობდა 2007 წლის 7 ნოემბრის მშვიდობიანი მომიტინგეების დარბევაში. ეკა გიგაურს უკვე აღარ აღელვებს ბრალდებები, რომლებსაც ქართული ოცნების წარმომადგენლები იხსენებენ ხოლმე ყოველ ჯერზე, როცა საერთაშორისო გამჭვირვალობა ხელისუფლების საქმიანობას აკრიტიკებს. სასამართლოს გიგაურმა ჯერ კიდევ 4 წლის წინ მიმართა. თავარი ტყუილი მდგომარეობს იმაში, რომ მე დავარიგე პრემიები სასაზღვრო პოლიციის სპეცნაზის მიმართ იმისთვის, რომ მათ დაარბიეს 7 ნოემბერი და მეც პირადად მონაწილეობდი 7 ნოემბრის დარბევის პროცესში. ეს სასამართლო პროცესი მიმდინარეობს, როგორც გითხარით, ჩემი ინიციატივით იმ სატელიტი პირების წინააღმდეგ, რომლებიც დაკავშირებულები არიან ბიძინა ივანიშვილთან. თუ კი საჭიროება იქნება, მე სტრასბურგშიც კი წავიღებ ამ იმიტომ რომ მე ვარ ნამდვილად მართალი. ვინც ხელს აფარებს ფაშიზმს, თავადაც არის ფაშიზმის თანამონაწილე. ერთ-ერთმა მათგანმა, კერძოდ მიხეილ ბენიძემ ნიკა გვარამიას დაცვაც კი იგადრა, ანუ რეალურად უკადრებელი იგადრა. მესამე სექტორი ფაშიზმის თანამონაწილედ მოინათლა მხოლოდ იმიტომ, რომ მან არ დაგმო რუსთავი ორის გენერალური დირექტორის ერთ-ერთი Facebook სტატუსი. ჩვენზე თავდასხმები კონკრეტულად მომდინარეობს იმ ფაქტიდან, რომ არჩევნებზე ჩვენ ყავს ყველაზე ფართო სადამკვირვებლო მისია და გვაქვს ხმების პარალელური დათვლა, რომელიც უტყუარი საბუთი არის იმისა, თუ როგორ ჩაიარა არჩევნებმა და როგორი უნდა იყოს შედეგები. ვფიქრობ, რომ სწორედ ამიტომ იყო დარტყმა ჩვენზე არჩევნების წინ, რომ რაღაცნაირად მოეხდინა ჩვენი დისკრედიტაცია. ქართული ოცნების ლიდერების ვერბალურ შეტევას აგრესიის უპრეცედენტო ტალღა მოჰყვა სოციალურ ქსელებშიც. შეტევის ძირითადი ადრესატები აქაც მიხეილ ბენიძე და ეკა გიგაური არიან. მათთვის ცხადია, რომ დაფინანსებული Facebook პოსტების კამპანია დიდწილად ხელისუფლების მიერ არის ორგანიზებული. ეკას წინააღმდეგ ჩვენს სამივე და სხვა ორგანიზაციების წინააღმდეგ, სულხანის წინააღმდეგ ჩვენ არა გვაქვს პოლიტიკური დღის წესრიგი და ყველაფერს, რასაც ჩვენ ვამბობთ, არის დაფუძნებული კონკრეტულ ფაქტებზე. ზუსტად ამიტომ ჩვენ ვართ მთავარი სამიზნე, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მტკივნეულ საკითხებზე საუბრობთ ბოლო პერიოდის განმავლობაში. ეს არის კორუფცია, ეს არის ნიშნები სახელმწიფოს მიტაცებისა, ეს არის ის საკითხები, რომელიც ეხება გახმაურებული საქმეების გამოძიებას და ადამიანების უფლებების დაცვას. არასამთავრობო სექტორი
სექტორზე შეტევას საგანგებო განცხადებით გამოეხმაურა საერთაშორისო გამჭვირვალობის ბერლინის სამდივნო. ბევრი სხვა საერთაშორისო სტრუქტურის მსგავსად ფაქტები არც ნატოს საპარლამენტო ასამბლეისა და ევროპარლამენტის სადამკვირვებლო დელეგაციებს გამოჰპარვიათ. ჩვენ დავინახეთ ახალი უარყოფითი მოვლენები, რაც მანამდე არ შეგვინიშნავს. კერძოდ ეს არის მიუღებელი ვერბალური თავდასხმები არასამთავრობო ორგანიზაციებზე. ქვეყანაში, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანებისკენ მიისწრაფვის, უმაღლესი თანამდებობის პირები ფაშიზმის მოკავშირეებს არ უნდა უწოდებდნენ სამოქალაქო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს. შეაჩერებს თუ არა საქართველოს ხელისუფლებას საერთაშორისო თანამეგობრობის რეაქცია. ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტის ბედი, როგორც ჩანს, გადაწყვეტილია. რეგიონის ამ წამყვან უმაღლეს სასწავლებელს, რომელიც 1992 წელს დააარსა ფილანტროპმა ჯორჯ სოროსმა, უნგრეთიდან წასვლა მოუწევს. საბოლოო გადაწყვეტილებას 1 დეკემბერს მიიღებენ. ჯერ კიდევ მაისში კი უნგრეთიდან წასვლა მოუხდა სოროსის მიერ დაარსებულ ღია საზოგადოებას. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ კანონიერად ვეღარ ვიმოქმედებთ უნგრეთში, როგორც შეერთებულ შტატებში აკრედიტებული თავისუფალი ინსტიტუტი. ჩვენ იძულებული ვართ დავტოვოთ ქვეყანა, რომელიც ჩვენი სახლია 26 წლის განმავლობაში. და ვიდრე უნგრეთის პოპულისტური მთავრობა საბოლოოდ შეუკრავდეს ხელფეხს ახალი რეგულაციით, ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტის ხელმძღვანელობამ გადაწყვიტა თავად დატოვოს ბუდაპეშტი. ერთ-ერთი დამხმარე კამპუსი გავხსენით ვენაში, ასევე გავხსენით დამხმარე კამპუსი შეერთებულ შტატებში. ასეთია უნგრეთის საკანონმდებლო მოთხოვნა. ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტზე ზეწოლის შესახებ განცხადებები ჯორჯ სოროსის მორიგ პოლიტიკურ ხრიკადმონათლა უნგრეთის მთავრობის ოფიციალურმა წარმომადგენელმა ზოლტან კოვაჩმა და დასცინა, რომ სასწავლებელს არავინ ერჩის. თუ როგორი დამოკიდებულება აქვს ქვეყნის ხელისუფლებას უნგრული წარმოშობის ფილანტროპ ჯორჯ სოროსისადმი, ეს თვალნათლივ გამოჩნდა წინა საპარლამენტო არჩევნების დროს, როდესაც სოროსისა და მისი ინსტიტუტებისაგან მტრის ხაზს ქმნიდა მმართველი ფიდესის პარტია. ჯერ კიდევ მაისის თვეში მიიღო უნგრეთის დატოვების გადაწყვეტილება ღია საზოგადოებამ, რომლის წარმომადგენლებიც მწვავედ აკრიტიკებენ მმართველი ფიდესის პარტიის ანტილიბერალურ და ანტიიმიგრანტულ პოლიტიკას. ნორმალურ და ჯანსაღ დემოკრატიაში სამოქალაქო საზოგადოება და არასამთავრობო ორგანიზაციები არიან საზოგადოების ნაწილი. ისინი ყოველთვის კრიტიკული არიან მთავრობისა და პოლიტიკური ელიტის მიმართ. კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ და ზოგჯერ აკრიტიკებენ კანონებსა და პოლიტიკურ კურსს, მაგრამ ისინი არიან დისკუსიის ნაწილი, საჯარო და ღია დიალოგის ნაწილი. და არ მხოლოდ დისკუსიის ნაწილი. მრავალ ქვეყანაში არასამთავრობო ორგანიზაციებს საკუთარი წვლილი შეაქვთ ასევე მცირე ბიზნესისა და ფერმერული მეურნეობების ხელშეწყობაში, ადაპტირებაში ეხმარებიან ჰუმანიტარული კატასტროფებისა თუ კონფლიქტების შედეგად დაზარალებულ ადამიანებს. ასეთია მაგალითად ჩეხეთის უდიდესი არასამთავრობო ორგანიზაცია სახელწოდებით ჩლოვეკ ვწისნი, ქართულად ადამიანი გასაჭირში თუ ადამიანი გაჭირვებაში. არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელსაც შარშან თავის განკარგულებაში ჰქონდა 80 მილიონ ევროზე მეტი, უცხოეთშიც კარგად იცნობენ საქართველოს ჩათვლით, სადაც ადამიანი გასაჭირში 2006 წლიდან მუშაობს. ჩვენ რასაც ვაკეთებთ და ამაზე ზოგჯერ ხუმრობთ კიდეც, მიუხედავად იმისა, რომ ამ საქმეს ძალიან სერიოზულად ვეკიდებით. ვცდილობთ რაღაც კონკრეტულ მომენტებში, სიტუაციებში ხელი შევუწყოთ იმას, რომ სიყვარულმა და სიმართლემ დაამარცხოს სიძულვილი. შიმონ პანეკი სულ 21 წლისა იყო, როდესაც მან თავის ქვეყნისათვის ისტორიული მნიშვნელობის პროცესში მიიღო მონაწილეობა. 1999 წელს ის შეუერთდა აქტივისტების გუნდს ვაცლავ ჰაველის ხელმძღვანელობით. გუნდს, რომელიც მოლაპარაკებას აწარმოებდა ჩეხოსლოვაკიის კომუნისტ მმართველებთან ხელისუფლების გადაბარების შესახებ. შიმონ პანეკი დღეს სათავეში უდგას არასამთავრობო ორგანიზაცია People in Need, ადამიანი გასაჭირში. ადამიანი გასაჭირში ამოქმედდა კომუნიზმის დასრულების შემდეგ, პირველ 2-3 წელიწადში. მაშინ არ არსებობდა არასამთავრობო ორგანიზაციები, სამოქალაქო საზოგადოება. ის შეუქმნით, რადგან ხვდებოდით, რომ თავისუფლებასთან ერთად მოდის პასუხისმგებლობაც და ვფიქრობდით, რომ ეს პასუხისმგებლობა ეხება სხვა პოსტკომუნისტურ ქვეყნებსაც, იმ ადგილებს, სადაც თავს იჩენს ხოლმე კონფლიქტები. იქნებოდა ეს ყოფილი იუგოსლავია თუ სხვა ადგილები, მაგალითად ჩეჩნეთი, მთიანი
მთიანი ყარაბაღი. ვიყავით მოხალისეების ჯგუფი, ფულს ვაგროვებდით და ვცდილობდით იქ ხალხის დახმარებას. და მაშინ როცა ხალხს ეხმარებით, ზოგჯერ ხდება, რომ არც თუ მეგობრულია ურთიერთობა არასამთავრობოებსა და მთავრობის წევრებს შორის. ამას ევროკავშირშიც კი ვხედავთ, მაგალითად უნგრეთში, სადაც ჯორჯ სოროსის ორგანიზაცია შეავიწროვეს. საქართველოშიც გამოხატავენ მთავრობის წევრები უარყოფით დამოკიდებულებას არასამთავრობოების მიმართ. თქვენ თუ შეგიძლიათ თქვათ, რომ თქვენ ორგანიზაციას არც თუ მეგობრულად ეკიდებიან მთავრობის წევრები აქ ჩეხეთში ან საქართველოში, სადაც ადამიანი გასაჭირში 2006 წლიდან მუშაობს. Georgia organization has been working since 2006. აქ ჩეხეთის რესპუბლიკაში კი არიან პოლიტიკოსები, რომლებიც ცდილობენ შექმნან ატმოსფერო, თითქოს არასამთავრობოები მიეკუთვნებოდნენ ჯგუფებს, რომლებიც არიან პასუხისმგებლები სხვადასხვა მწვავე პრობლემაზე. ეს იმიტომ, რომ თავად პოლიტიკოსებს არჩევიათ ადგომა და ბოდიშის მოხდა. ვაპატიეთ, ჩვენი ბრალია, რომ პრობლემები გაქვთ. ჩვენ ვიყავით ის, ვინც რაღაცეები არასწორად გააკეთაო, მაგრამ ხომ იცით, ეს უბრალოდ ასია. ასე რომ პოლიტიკოსები პირველ რიგში პოპულისტი პოლიტიკოსები ყოველთვის ცდილობენ დანაშაულის სხვისთვის გადაბრალებას. მაგრამ ხომ არ უწოდებენ არასამთავრობოებს გრანტიჭამიებს. მაგრამ თუ ბოლო 20 წელიწადს გადავხედავთ, 90-იან წლებში სულ ბიზნესმენებს აკრიტიკებდნენ, მერე ბოშებს, მერე მიგრაციას, რომელიც კაცმა რომ თქვას, ამ ქვეყანაში არ არსებობს, მაგრამ პოლიტიკოსები მას მაინც იყენებენ თემად. მერე ადანაშაულებდნენ ბრიუსელს, რომელიც თითქოს დიქტატორივით გვეპყრობა, მერე ლიბერალურ ინტელექტუალურ ელიტას, მეცნიერებს, მედიას და მერე ბოლო მცდელობა იყო არასამთავრობოების დადანაშაულება იმაში, რაც არ ვარგა ამ ქვეყანაში. მაგრამ ჩვენ ამ ბრალდებებს, ჩემი აზრით, ძალიან მკაფიო პასუხი გავეცით და განუმარტეთ მედიას და საზოგადოებას, რომ ასეთი ბრალდებები აბსურდულია. Stereotype kind of pattern. არსებობს სტერეოტიპი, რომ ბევრი პრობლემის მიზეზია ცუდი მმართველობა. თქვენს ორგანიზაციას, რომელიც გასაჭირში მყოფ ადამიანებს ეხმარება, აქვს კრიტიკული დამოკიდებულება მთავრობების მიმართ? Some kind of critical attitude toward governments. With the Czech government we were always ჩეხეთის მთავრობას რაც შეეხება, ყოველთვის ვცდილობთ ვიყოთ კრიტიკულები, მაგრამ კონსტრუქციულებიც. არ ვართ აქტივისტები იმ გაგებით, რომ ქუჩის საპროტესტო აქციებზე ვდგავართ და სახელმწიფოს ვეუბნებით, არ ვარ გიხარო, არა. ყოველთვის ვცდილობთ კონსტრუქციულად ვითანამშრომლოთ მთავრობასთან, იქნება ეს სოციალურ სფეროში თუ საზღვარგარეთ ჰუმანიტარული დახმარებისა და განვითარების ხელშეწყობის მხრივ, ადამიანის უფლებების დაცვის, ინკლუზიური განათლების კუთხით და კიდევ რამდენიმე სფეროში, რომლებშიც მე და ჩემი კოლეგები წლებია ვთანამშრომლობთ 5-6 სამინისტროსთან. ვართ ხოლმე ექსპერტთა კომისიების წევრები, ან ვამზადებთ პროექტებს, რომელთაც მთავრობა იყენებს სხვადასხვა დახმარების ან სერვისების მოსამზადებლად ადამიანებისათვის, ვისაც ეს სჭირდება, აქ თუ საზღვარგარეთ. For the needy groups of people inside and outside as well. Your organization Človek-Tisni თქვენ ორგანიზაციას ადამიანის გასაჭირში ძალიან სოლიდური ბიუჯეტი აქვს, 90 მილიონამდე ევრო წელიწადში. როგორ მოიზიდეთ ასეთი დიდი თანხა, რომელიც მომცრო ქვეყნის შემთხვევაში შეიძლება მთელი ქალაქის ბიუჯეტი იყოს? რატომ გენდობიან დონორები, როცა ამდენ ფულს გაძლევენ? city budget. Well, people in it is probably the biggest NGO in Central Eastern Europe. ადამიანი გასაჭირში შეიძლება იყოს უდიდესი არასამთავრობო ორგანიზაცია ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში, მაგრამ დასავლეთ ევროპასთან შედარებით ალბათ საშუალო ზომის ვართ. შეერთებულ შტატებში ბევრია გაცილებით უფრო დიდი ფონდი და არასამთავრობო ორგანიზაცია, ასე რომ გააჩნია რა პერსპექტივიდან შეაფასებ. როგორ შევძელით ეს? 25 წელია ბევრს მუშაობთ, ინფორმაციას ვაწვდით დონორებს, ვზრუნავთ პროექტების ხარისხზე, ინფორმაციის გამჭვირვალობაზე. თუ ჩვენ ვებსაიტს აიღებთ, ნახავთ შემოსავლების ყველა წყაროს. იპოვით 15 წლის ყოველწლიურ ანგარიშებს, ინფორმაციას თანამშრომლების ხელფასებზე, დეტალურ ინფორმაციას შემოსავლებსა და ხარჯებზე. დონორებს უნდა ჰკითხოთ, რატომ გვენდობიან, მაგრამ ალბათ იმიტომ, რომ კარგად მუშაობთ. ბევრჯერ მithქვამს, კარგ არასამთავრობო ორგანიზაციას სჭირდება ორი რამ: თავმდაბლობა და თავდაჯერებულობა. შეიძლება ისე ჟღერდეს, თითქოს ეს ორი რამ ერთმანეთს ეწინააღმდეგება, მაგრამ სინამდვილეში, ჩემი აზრით, ეს არის ორი მთავარი საყრდენი. ჩვენ ვართ თავმდაბლები და მოკრძალებულები, ვემსახურებით ადამიანებს და იმის გამო, რომ ამ საქმეს მართლაც დიდი მონდომებით ვაკეთებთ, არც თავდაჯერებულობა გვაკლია, საიმისოდ, რომ პასუხი გავცეთ პრემიერ-მინისტრს, თუ ის შემოგვიტევს. We are enough self-confidence to face the prime minister if he attack us. შიმონ პანეკი, ჩეხეთის უდიდესი არასამთავრობო ორგანიზაციის ადამიანი გასაჭირში ხელმძღვანელი პასუხობდა
ჩვენ შეკითხვებს. ჩვენს გადაცემაში ახლა თავისუფლების კითხვების დროა. სიტყვას გადავცემ სოფო დათიშვილს. თავისუფლების კითხვები დღეს არჩევნებზე იქნება, განმეორებით არჩევნებზე. ჩვენ წინა კვირას Instagram-ზე ვიკითხეთ, რა იცოდნენ მეორე ტურის შესახებ რადიო თავისუფლების მიმდევრებმა. აღმოჩნდა, რომ უმრავლესობა მიცოდა, რომ თუ ვერც ერთი კანდიდატი ვერ გადააბიჯებდა, 50%-იან ბარიერს კიდევ ერთხელ მოგვიწევდა არჩევნებზე წასვლა. და ის სწორედ ასე მოხდა. საბოლოო შედეგების გამოცხადებიდან ორ კვირაში ცესკომ მეორე ტურს დანიშნავს. არა უგვიანეს 2 დეკემბრისა. ამ ცდაზე უკვე აუცილებლად გავიგებთ, ვინ გახდება პრეზიდენტი. თუ კი კანდიდატები თანაბარ ხმებს მოიპოვებენ, გაიმარჯვებს ის, ვინც 28 ოქტომბერს მეტი ხმა დააგროვა. მანამდე კი ქვეყნის პრეზიდენტი ისევ გიორგი მარგველაშვილი იქნება. წელს პრეზიდენტს ბოლოჯერ ურჩევთ, შემდეგში ამ ფუნქციას საარჩევნო კოლეგია გადაიბარებს. განსხვავებულია პრეზიდენტის პოსტზე ყოფნის ვადაც. Instagram მომხმარებლების უმრავლესობა მიცოდა, რომ მომავალ პრეზიდენტს 6 წლით ჩავაბარებთ პოსტს ნაცვლად 5-ისა. Instagram-ზე დაინტერესდნენ, ვინ შევიდოდა საარჩევნო კოლეგიაში. აი პასუხიც. ეს იქნება 300 წევრიანი ყრილობა, რომელსაც პარლამენტარები და აჭარისა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკების წარმომადგენლობითი ორგანოების ყველა წევრი დააკომპლექტებს. ისინი გამოავლენენ ახალ პრეზიდენტს, რომელიც არ უნდა იყოს პარტიულ თანამდებობაზე. მას მერე რაც ახალი პრეზიდენტი დადებს ფიცს, ძალაში შევა ახალი კონსტიტუციის ნაწილი და პრეზიდენტის უფლებამოსილებებს კიდევ უფრო შეამცირებს. პრეზიდენტს ისევ შეეძლება მაგალითად ქვეყნის წარმოდგენა საგარეო ურთიერთობებში, ის ასევე შეიწყალებს პატიმრებს, გასცემს მოქალაქეობას და არიგებს ჯილდოებს და ასე შემდეგ. ერთი კვირის წინ საპრეზიდენტო არჩევნებში ამომრჩეველთა აქტივობა დაახლოებით ისეთი იყო, როგორც წინა საპრეზიდენტო არჩევნებზე. უბნებზე ამომრჩეველთა ნახევარზე ნაკლები მივიდა. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ პრეზიდენტი ასეთი მაღალი ლეგიტიმაციით ბოლოჯერ დაიკავებს პოსტს, მეორე ტურზე მისვლაც არანაკლებ მნიშვნელოვანი იქნება. ჩვენს გადაცემა პერსპექტივას ახლა განაგზობს რუბრიკა შინ უცხოეთში. ოქროპირ უხაძე გვიამბობს ადამიანებზე, რომლებიც ამა თუ იმ მიზეზის გამო მშობლიურ მიწაზე ან ვერ ცხოვრობენ. ოქროპირ, მე ვიცი, რომ მინიშნებას გავაკეთებ, შენ ისაუბრებ ცოტა ხანში ადამიანზე, რომელიც ჩემთვის ორი რამისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. დაძაბული გრაფიკის მიუხედავად გადაადგილდება გერმანიაში ველოსიპედით და გერმანიიდან საქართველოში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემის მოგვარებაზე ფიქრობს. მოკლედ მინიშნება ხელთათმანი ნაცვლად. ასეა გობა, კი, ასეა. თინათინ გურგენიძე ბერლინში ცხოვრობს. იქ მუშაობს დისერტაციაზე გლდანის განვითარების შესახებ. მე ხა არამეცნიერულად ვამბობ ამას და როგორც შენ თქვი, ასევე გადაადგილდება ველოსიპედით. მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ დაძაბულია ცხოვრება იქ, ველოსიპედით უნდა გადაადგილდე, თორე ავტომანქანით ნუ ძნელია. ველოსიპედით უფრო სწრაფად მეხვალ ბევრ ადგილას და რაც მთავარია, ველოსიპედი ჯანმრთელია. მე მინდა რომ მაყურებელმა ნახოს ჯერ სიუჟეტი თინათინ გურგენიძეზე და დანარჩენზე შემდგომ ვილაპარაკოთ. ბერლინის ტექნიკური უნივერსიტეტის დოქტორანტი, ძველ ბერლინში ახალი თბილისის მკვლევარი ურბანისტი თინათინ გურგენიძე. ჩვენ მარცანში ვდგავართ, ბერლინის სამხრეთ აღმოსავლეთის რაიონში. რაიონში, სადაც ძალიან ბევრი ასეთი სახლია. მაღალი ქარხანაში დამზადებული. საბჭოთა კავშირში ხრუშჩოვკას რო უწოდებდნენ. ჩვენი დღევანდელი მასპინძელი თინათინ გურგენიძე სწავლობს ასეთ რაიონებს, მაგრამ არა გერმანიაში. საქართველოში გლდანის მკვლევარია ის, მისი სოციალური ისტორიული განვითარებისა. მე ვიკვლევ გარკვეულ პროცესებს, რაც საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ მოხდა, ანუ ურბანულ და არქიტექტურულ პროცესებს, ერთადად სახეცვლილებას, მიკრორაიონის ტიპის დასახლებების და კერძოდ მაგალითად მაქვს გლდანი აღებული. ანუ მე მგონი ეს იცვლება როგორც ჩემი დაკვირვებით და ძალიან საინტერესო ადგილი არის იმ მხრივ, რომ არის აი იმ საძილე უბნიდან როგორც მოიხსენიებდნენ ერთ დროს ამ უბნებს, გარდაქმნილი არის ძალიან ანუ ყველანაირი ინფრასტრუქტურა არსებობს. ანუ როდესაც კვლევა დავიწყე, ყველას ძალიან უყვირდა, რატო ავირჩიე ეს თემა. რო ვაკვირდები, ძალიან შეიცვალა თვითონ ამ გლდანის მიმართაც დამოკიდებულება. ეხლა მე მგონი ისეთი სივრცეები შეიქმნა თბილისში, აი კლუბებიც მაგალითად, სადაც ყველა ნაწილიდან მოდიან. ზუსტად ამიტომ გადავწყვიტე ამ უბნის კვლევა, რომ იქ არ ცხოვრობ. ანუ და მგონია, რომ ისეთ რამეებს, რასაც ხედავ, იქ ყოფნისას ვერ დავინახავდი. ამ ადგილას იმართება ხოლმე ყოველ მეორე
კვირას ფლომარკეტი. ანუ ძველმანების. მაგრამ ძირითადად ტანსაცმელებს ყიდიან ანუ ესეთი რაღაც ანტიკვარები რაღაც არ იყიდება და მეც წელიწადში ორჯერ ყიდი ხოლმე. და ყიდულობ ხოლმე თუ მარტო ყიდით? ანუ ყიდულობ ხოლმე, მაგრამ ყიდი რასაც აღარ ვიცმევ და ბავშვებს უპატარავდებოდ ასე ვთქვათ. რომ სახში არ დავაგროვო და ძალიან გახარებული ბრუნდები ხოლმე სახში. მე წავიკითხე რომ ფოტოგრაფია გისწავლიათ როდესაც. ფოტოგრაფია აკადემიაში რო სწავლობდი, მაგ დროს დავიწყე სწავლა, მაინტერესებდა და მე როცა უკვე განვაგრძე სწავლა ბარსელონაში, პირველად ფოტოგრაფიაზე ჩავაბარე. მაგრამ ანუ სულ მაინტერესებდა ფოტოგრაფია, მაგრამ ესე ფოტოგრაფი რო ყოფილიყავი, არასდროს არ გავყევი, არ ჩაუღრმავდი ესე ძალიან. არქიტექტურული ბიენალე თბილისში 26 ოქტომბრიდან 3 ნოემბრამდე. მე ვარ ერთ-ერთი თბილისის არქიტექტურის ბიენალის თანადამფუძნებელი, სულად 4 და 1 წლის წინ 2017 წლის სექტემბერში დავაფუძნეთ. გამოფენა, როგორც დახურულ აგრეთვე ღია სივრცეში, ასე ვთქვათ, ინსტალაციები, ორდღიანი სიმპოზიუმი, თემას რაც შეეხება ანუ ეს რაღაცა გლანთან დაკავშირებით ჩემი კვლევიდან წამოვიდა ეს იდეა, რადგან ინსპირაცია მივიღე ბულგარეთში მიმიწვიეს არქიტექტურულ კვირეულზე და ეს კვირეული ტარდებოდა გდანის მსგავს უბანში. არ არსებობს ესეთი არქიტექტურული ღონისძიება და არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არსებობდეს. თუნდაც იმიტომ, რომ რაღაც მოხდეს კრიტიკული დისკურსის კიდევ უფრო ხელშეწყობა ამ სფეროში. ვისი ფულია? ჩვენ მიმართეთ იანვარში შემოქმედებითი ევროპა არის ესეთი ევროკავშირის კულტურული ფონდი. გაძლევთ ფულს? Creative Europe, რასაც ქონდა cooperation project, სადაც მიმართეთ და საბედნიეროდ დაგვაფინანსეს, მაგრამ ამასთანავე აგრეთვე მერიაც გვაფინანსებს, აწარმოეს საქართველოც გვაფინანსებს, TBC ბანკი. მერია რო გაფინანსებთ ეს ხო არ გაკაბალებთ იმ ხრივ რომ მე ვეღარ გააკრიტიკებთ ხოლმე მერიის გადაწყვეტილებებს. გვინდა რომ ვიყოთ პლატფორმა იმ ადამიანებისთვის, ვინც ამას ანუ სხვადასხვა ადამიანებისთვის თავშეყრის ადგილად, სადაც შედგება რაღაც ჯანმრთელი დისკუსია. თვლით რომ საუბედუროთ არის რაც ხდება ახლა სახლებს რო აშენებენ თბილისს რა არის ამაში საუბედურო? რა თქმა უნდა რომ საუბედუროთ არის ესეთი ხარისხის მშენებლობა, საერთოდ დაუგეგმავი მშენებლობა, მერე მწვანის განადგურება და იქ ყველგან საცხოვრებელი სახლის ჩადგმა, იმის გაუთვალისწინებლობა, რომ საერთოდ გარშემო როგორ უნდა იყოს სივრცე, ანუ მართლა ამდენ ადამიანს სჭირდება საცხოვრებელი, აი ესეთი კვლევები ხო არ გვაქვს ეს რაღაცა არც გეგმა არ მუშაობს, ანუ ხო რაღაც მართლა ესე იდგმება. ჩემთვის არის პირველ ადგილზე თვითონ ადამიანი როგორ ერგება თავის ნაშენ გარემოს, სადაც ცხოვრობს და როგორ ცვლის და რატომ ცვლის მას. ასეთია ცხოვრება ბერლინში, უბრალოდ შეიძლება ბერლინული ცხოვრება ინტენსიურად და ბევრი ამ ადამიანისა ვერ გაჩვენეთ, მაგრამ გამოჩნდა ის, რომ რაღაცა ქალაქის ცხოვრებით ცხოვრობს. თუნდაც ის ფაქტი ყობა, რომ მათი სახლის მახლობლად იმართება ხოლმე ბაზრობა და ამ ბაზრობაზე გამოაქვს ხოლმე ნივთები, რომელიც მას აღარ ჭირდება. მაგრამ რაც მთავარია თინათინ გურგენიძის, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში ის არის, რომ 26 ოქტომბრიდან 3 ნოემბრამდე გაიმართა არქიტექტურული ბიენალე, რომელშიც როგორც მან თქვა, ის წამყვანი პირი იყო, თანადამაარსებელი იყო და ეს ბიენალე ჩატარდა ჩვენმა მაყურებელმა შეიძლება იცის გლდანში, სწორედ იმ უბანში, რომელსაც თინათინი იკვლევს. რომლის მახლობლადაც მე თბილისში ვცხოვრობდი 10 წლის განმავლობაში. აი მე ვფიქრობ, რომ გლდანში სივრცე ჯერ კიდევ არსებობს იმისათვის, რომ ველოსიპედისტთა ბილიკები მოეწყოს. სხვაგან თბილისში არ ვიცი, რამდენად არის შესაძლებელი. მეტის პრაღაშიც კი
კარგად ვერ არის ეს ინფრასტრუქტურა განვითარებული ბერლინთან შედარებით. საინტერესო არის მგონია ის, რომ როცა ადამიანი ველოსიპედით დადის ქალაქში, ბევრად უფრო სხვანაირად უყურებს თავის ქალაქს, იცი? ბევრად უფრო მეც ეცნობა, ბევრად უფრო მეტი ადგილი იცის, ბევრად უფრო მეტ ადგილას შეუძლია გაჩერდეს და ჩაისუნთქოს აერ, ვიდრე მანქანით რო არის. ფეხით ამდენ ადგილს ვერ ნახავ რამცაც ველოსიპედით, ისე რომ იქნებ გლდანი იყოს იმის ინიციატორი, რომ იქ ეს, რა ქვია, ქალაქის ეს ნაწილი გახდეს ველოსიპედის ნაწილი. ამასობაში დადგა დრო დაგემშვიდობოთ გადაცემას მე ყობა ლიკლიკაძე უძღვებოდი. დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. მომავალ შეხვედრამდე.